დიდება და მადლობა უყურს ყველასათვის მოგეხსენებათ რომ დღეს არის დიდი საუფლო დღესასწაული მირქმა მიგებების დღესასწაულია და ჩვენი ტაძრის დღესასწაულია ამავე დროს და ორმაგად სასიხარულო რა თქმა უნდა დიდად სასიხარულო ყველა დღესასწაული მეთუნე საუფლო დღესასწაული მაგრამ ტაძრის დღესასწაული კიდევ რა თქმა უნდა ორმაგად სასიხარულოა ჩვენთვის და ჩვენი მრევლისათვის უპირველეს ყოვლისა მის უწმინდესობას მიულოცა მე ამ დიდებულ დღესასწაულს ჯანმრთელად ყოფილიყოს მიულოცა მეუფე ელისეს რომლის დაბადების დღეა და უწმინდეს კურთხევით მეუფე აკურთხა 2003 წელს უკვე 10 წელი შესულა მე-11 წელში ტაძარი მოქმედი არის მოგეხსენებათ მოგილოცავ თქვენ ღმერთმა გაგაძლიეროთ და ღმერთმა დაგლოცოთ დღევანდელი დღე ესე იგი დაწესდა ზეიმი დაწესდა 554 წელს. მანამდე კი დღესასწაულებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ აი ისე როგორც შემდეგ, ხო, მანამდე არის დღესასწაულებოდა. ეს მოხდა აი კერძოდ იუსტინიანეს ზეობის დროს. ძალიან დიდი გასაჭირი დაატყდა, განსაცდელი დაატყდა თავს, მოგეხსენებათ. ქვეყანას და შავი ჭირი ჯერ მიწისძვრა იყო, საშინელი მიწისძვრა იყო, მოგეხსენებათ კონსტანტინოპოლში და აი ამის შემდეგ მოგეხსენებათ შავი ჭირი გავცერდა. ათასობით ადამიანი იღუპებოდა. არა ეკნათ ესე იგი არ იცოდა. და ერთ-ერთმა ღვთის მოშიშმა ადამიანმა ჩვენება ნახა ხილვა ესეთი იყო მირქმა მიგებების დღესასწაულზე მოგეხსენებათ დღესასწაულად და წირვის შემდეგ ესე მთელი ქალაქი შემოარა ჯვრებით, ხატებით, მოგეხსენებათ ლიტანიობა აღესრულებინა. აი ეს ყოველივე შეასრულეს და ამის შემდეგ დასხრა მოგეხსენებათ. დასხრა ეს ყოველი. და შემდეგ იყო რომ აი 554 წლიდან უკვე იდღესასწაულებოდა და დიდად იდღესასწაულებოდა ესე იგი მირქმა მიგებების დღესასწაული. მირქმა მიგებების დღესასწაული არის ის დღესასწაული, რომელიც ძველი აღთქმა რომ თავდება და იწყება ახალი აღთქმა მოგეხსენებათ. ესე იგი იყო მოგეხსენებათ ეგვიპტის მთავარი ფილადელფოსი, პტოლემეუსი იყო ესეთი და ალექსანდრიის ბიბლიოთეკა, შესანიშნავი დიდი ბიბლიოთეკა ყოფილა მოგეხსენებათ და იქ არ ქონია ბიბლია. ამიტომ მან ესე იგი მოუწოდა ებრაელებს მოუწოდა რომ ეთარგმნათ ესე იგი ბერძნულად. ბერძნული საერთაშორისო ენა იყო მოგეხსენებათ მაშინ და ბევრი ებრაელიც ბერძნულად საუბრობდა და ებრაულით ბევრი არ იცოდა მოგეხსენებათ და ესე შეარჩია მდელმთავარმა 72 ადამიანი ებრაელებს შორის, წიგნობართა შორის რომელიც ესე იგი ძველ აღთქმაში ძლიერად იყვნენ ასე განსწავლული და მათ შორის იყო ჭაბუკი სვიმეონი. ყველაზე პატარა იყო იგი. და სხვადასხვა ადგილები შეხვდა სათარგმნელად. და მას შეხვდა ადგილი ესაა წინასწარმეტყველისა, რომელიც ეთქვის, აჰა ქალწული უცლად იყო შვეს და ესე უწოდნენ სახელი ემანუელი, რომელიც თარგმანებში არის ჩვენთან არის ესე იგი ღმერთი, ხო? დააფიქრა ჭაბუკი ესე იგი ეს დიდი ადამიანი ამ სიტყვებმა და როგორ შეიძლებაო ქალწულმა ესე იგი შვასაო და ესე ქალწულად დარჩეს. და მან განიზრახა რომ შეეცვალა ეს ადგილი და ხალი ჩაეწერა. აი ამის შემდეგ იყო რომ ესე გამოეცხადა მას ანგელოზს და სანამ შენ ყრმას არის თაები ყრმას მესია ყველა მესიის მოლოდინში იყო. სანამ არ იხილავო მანამდე შენ ესე არ აღესრულებიო, არ გარდაიცვლებიო მანამდე. გარკვეულწილად სასჯელათაც კი დააწვა ეს. ესე იგი მისთვის, მაგრამ ამავე დროს უდიდესი პატივი იყო მისთვის. და ხა როდესაც დადგა ჟამი მოგეხსენებათ და სული წლის მადლი დაფეხმძიმდა ყოლაწმინდა ღვთისმშობელი და როდესაც 40 დღის შეიქმნა და ებრაელებში ესეთი იყო წესად რომ განწმენდის ნიშნად და ღვთისადიდებლად, სამადლობელად უნდა შეეწირათ გარკვეული შესაწირი იყო. ღარიბთაგან ორი მტრედის ესე იგი ვარტი იყო შესაწირი, მოგეხსენებათ ხუნდი და ან ორი ბრიტი. და ისინი ვინაიდან ღარიბები იყვნენ, დაემორჩილენ ესე იგი აღთქმას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ
ის მარადის ქალწული იყო და მარადის წმინდა იყო. მას განწმენდა არ ესაჭიროებოდა, მოგეხსენებათ, მაგრამ გამომდინარე ჯულიდან მივიდნენ, ესე იგი ტაძარში, იერუსალიმის ტაძარში. სული წმინდით იყო გარძობილი, მართალი სვიმეონი ეუწყა მას, რომ აი ეს სწორედ ის დრო და ჟამი დადგებოდა, რომელიც ეუწყა მას. და როდესაც კარიბჭესთან ესე იგი მოვიდნენ, მობრძანდნენ, აი მაშინ მიახლა მართალი სვიმეონი ღვთაებრივი ყმა აიყვანა ხელში და წარმოსთქვა შემდეგი ესე იგი სიტყვები. აც განუტევე მონაი შენი მეუფეო სიტყვისაერთ შენი სამშვიდობით, რამე თუ იხილე თვალთა ჩემთა მაცხოვრება შენი, რომელი განუზადე წინაშე პირსა ყოვლისა ერისასა, ნათელი გამოგწყინება წარმართაზე და დიდება ერისა შენისა ისრაელისა. ღმერთ შეღაღა და მადლობა შესწირა, მოვესწერიო მე ამ დღესაო და ჩემი სული მიიღე უფალო. ესე იგი მე რაც მეუწყეო შენიდანო, ესე იგი ის ყოველივე შესულდაო და ეს ღვთაებრივი ყმა მან მიიღო, მოგეხსენება. კერძე და აი ესეთ ნაირად ესე იგი შეღაღა და მართალმა კაცმა დიდებულმა ესე იგი კაცმა და წინასწარმეტყველება წარმოსთქვა შემდეგ ესე იგი შემდეგი და აკურთხნა იგინი სვიმეონ და თქვა მარიამს დედასა მის აჰა ესერა ესე დღას დაცემა და აღგინებად მრავალთა ისრაელსა დაცემად ცოდვილთა და აღგინებად მართალთა მოგეხსენება დაცემად ჩვენ სულში ჩვენ გონებაში მოგეხსენება ცოდვიანობისა მოგეხსენება ნებების დასაცემა და აღგინებად მოგეხსენება ჭეშმარიტებისა და მირქმად ღვთის სიტყვისა მრავალთა ისრაელსა შორის და სასწაულად სიტყვის აგებელა და თვით შენცაცა სულსა განვიდეს მახვილი რაც ნიშნავს ეს რაითა განცხადეს მრავალნი გულთას რაფანი აი ეს ესე იგი მომასწავებელი არის მოგეხსენებათ ჯვარც მისა რომ თვით შენ გულშიდაც მახვილი გავალო როდესაც ჯვარზე აცვეს მაცხოვარი მოგეხსენებათ რა დღეში უნდა ყოფილიყო დედაღვთისმშობელი ხო აი ეს დიდებული დღე არისა და ამავე დროს იქ იდგა ანა წინასწარმეტყველი ფანუელის ასული მოგეხსენებათ 84 წლის იყო იგი და მას ესე იგი მეუღლე ყავდა ადრე გარდაეცვალა 7 წელიწადი ცხოვრობდნენ ერთად. აი ამ ხნის განმავლობაში მოგესწრება მივიდა ტაძარში და ტაძარს ემსახურებოდა. ეს არის ამას უნდა მივბაძოთ ამ დიდ ადამიანს, ამ დიდ წმინდანებს უნდა ვეცადოთ რომ მივბაძოთ მოგეხსენებათ. და აი ესეც ღირსი გახდა რომ ესე იგი უფალი ღვთაებრივი ყმა მესია მოგეხსენებათ, მესიის ხილვისა რომ ტაძარში ესე იგი მიიყვანოს. ჩვენ მოგეხსენებათ თუ მოთმინებით ვიქნებით, ხო? რა თქმა უნდა ღმერთი მოგცემს იმ დიდ მათს და იმ დიდ წყალობას რომელიც მოგეხსენებათ განანათლებს თითოეულ ესე იგი ადამიანსა და გულის ყურს უფრო მეტად გამოგებს ესე განგვიდებს ესე იგი ჩვენ ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგაძლიეროს